ჩვენ ვესტუმრეთ ექიმ სტომატოლოგ ხატია ჭინჯარაშვილს იმისათვის რომ გავიგოთ თუ რა არის მისი რჩეული პროდუქტი. წავიდეთ. მოგესალმებით. დღეს მე მოგიყვებით ციკადას ფილმის ენდოპონიქსზე, რომელმაც განმარტივა და გამიადვილა მუშაობა მოხრელ და გაუალაფრეს. ულპის სრულყოფილი ექსტირპაცია და საშუალება მომცა არხოვანი სისხლდენის მინიმუმამდე დაყვანის, რაც კომფორტულია როგორც ექიმისთვის, ასევე პაციენტისთვის. ზუსტად ამიტომ ჩემი რჩეული პროდუქტია ციკადას ენდობუნიკი.